მოგესალმებით ეთერშია სამხრეთ ესკარკეს ყოველკვირეული ყოველი გადაცემა კვირის აქცენტი მე თევინეს არძე ვარ უკრაინაში ომ მეცხრე დღეა მიმდინარეობს ოკუპანტი რუსეთი ბომბავს საავადმყოფოებს საცხოვრებელ სახლებს სკოლებს და ამ ყველაფერს ასობით მშვიდობიანი მოქალაქე ეწირება გასულ ღამეს შეტევა განხორციელდა ზაპოროჟიეში მდებარე ატომურ ელექტროსადგურზეც სამჯერ სცადეს დაქირავებულმა ჯგუფებმა ასევე პრეზიდენტ ვოლოდიმირ ზელენსკის მკვლელობა რას საფრთხებს და მოლოდინებს ქმნის უკრაინაში და რუსეთში მიმდინარე მოვლენები საქართველოსთვის და როგორი უნდა იყოს საქართველოს რეაქცია ამ საკითხების ირგვლივ სასაუბროდ გვერთვება პოლიტოლოგი პაატა ზაქრიაშვილი მოგესალმებით ბატონო პარტა მადლობა რომ გვერთვით მოგესალმებით მივესალმები თქვენს მაყურებელს მენელს ჩვენ პატევიათ თქვენთან ურთიერთობა მადლობა მადლობა დიდი ბატონო პაატა აი პირველ რიგში რომ დავიწყოთ საუბარი და შევაფასოთ დღევანდელი მდგომარეობა რა ხდება ამჟამად უკრაინაში და იგრძნობა თუ არა დეესკალაცია დღეის მდგომარეობით. დამძიმე მდგომარეობა უკრაინაში, მაგრამ დღევანდელი დღის მონაცემებით აშკარა ჩანს, რომ უკრაინა წინამდგომობას უწევს იმდენად სერიოზულად და მნიშვნელოვნად, რომ გუშინდელ გუშინდელ რაუნდზე მოლაპარაკებების დროს, რომელიც ჩატარდა ბრესტში ბელორუსიის ტერიტორიაზე, არ ვერცერთმა მხარემ ვერ მოახერხა მეორე მხარის კვატასე მეორე მხარის დაყოლება თავის პირობებზე. ესე იგი უკრაინელები მტკიცედ არიან, პრინციპულები არიან და გზნობენ რესურსებს, გზნობენ ძალებს და არ წავიდნენ რუსულ მოთხოვნებზე. რუსეთს მოგეხსენებათ, რომ ჩაუფლავდათ რეალურად ეს ოპერაცია, მათ და ერთკვირიანზე არ უნდა ყოფილიყო არამდე გათვლილი, თუმცა პუტინმა თქვა, რომ თითქოს გეგმის მიხედვით მის, მაგრამ ეს იყო თავის მოტყუება და თავის მოსახლეობაში რაღაც პანიკის შემცირება, იმიტომ რომ აშკარა ჩანს, რომ ისეთ შემართებით დაიწყეს ბრძოლები, რომ ეგონათ, რომ ჯერზე მთელი უკრაინა ყვავილები და დროშებით ხელში გამოვიდა შეეგებებოდნენ რუსულ არმიას და მეორე რომ ძალიან სწრაფად გადაადგილდებოდნენ კიევამდე. ესე არ აღმოჩნდა. პირიქით ჩაეფლნენ ბრძოლებში და რეალურად მთელ ტერიტორია დონბასის მთელ ტერიტორიას კიბერ და ანუ ლუგანსკისა და დონეცკის ოლქების მთელ ტერიტორია ძლივს აიღეს. რა ძალიან ძნელად ასე წინააღმდეგობას როგორც ძალიან დიახ და ამიტომ გაგრძელდება ესა და უკრაინელებმა დაიჯერეს თავის ძალა. ძალიან მნიშვნელოვანია. ერთი კვირა იყო საკმარი და დაეჯერებინა თუ შეიძლება როგორც ფაშისტური გერმანია განადგურეს 40-იან წლებში წინა საუკუნეში ასევე შეუძლია ძალიან მოკლე მოხსიერება ცოტა ხნის უკან მოხდა ეს ამიტომ კარგად ახსოვთ ეს თავიანთი წინაპრების თავის ბაბუების თუ შეიძლება ასე თქვას ღირსეული ბრძოლები გერმანული ფაშიზმის წინამდე და ახლა მას იყერებენ კი რუსული იმპერიალიზმის წინააღმდეგ და სამამულო ომში გადაიზარდა ანუ ხალხმა აიღო იარაღი სხვა ჯარი რო იბრძვის და სხვა რო იბრძვის უკრაინელები ხალხი. ამიტომ ამ ფონზე უკრაინელებს გაუჩნდათ განცდა და ის მათ ისინი არ დათანხმდნენ არცერთ ულტიმატურ მოთხოვნას რუსეთისას. ანუ შეფასება არის ის, რომ მხარეები გძნობენ ქვია რომ ყარად გარან თავის პოზიციებზე, კარნახობენ მოწინააღმდეგე მხარეს თავის პირობებს და ეს არის რა თქმა უნდა საიმედო ჩემთვის ამ შემთხვევაში უკრაინის პრინციპულობა ჩემთვის საიმედო, თუმცა რა თქმა უნდა რესურსები არ არის შეუზღუდავი. რესურსები ყოველთვის არის, რა ქვია, იცლება, მით უმეტეს ადამიანების სიცოცხლეზე უფრო საშინელება არაფერი არა, როცა ისე იღუპებიან, ამიტომ რუსეთი არ ითვლის ადამიანების სიცოცხლეს, თავის ჯარისკაცებს არ ითვლის და მით უმეტეს წარმოგიდგენია თათო დაითვლის უკრაინელი ხალხის რაოდენობას, დაღუპულ რაოდენობას, ამიტომ რუსეთი მიდის თავხედო რუტიფარ ცინიკურ თქვათ ასე შეტევაზე, მაშინ როცა რა თქმა უნდა ზელენსკის და რუსეთის უკრაინის ხელისუფლებას ყოველი ადამიანის სიცოცხლე უღირს, ეს არის დემოკრატიული სახელმწიფო და არჩეული ხალხის მიერ, ამიტომ ბუნებრივია ეს რესურსი თუ რამდენად უხეშაჯღერდეს ეს სამარცხვინო სიტყვა ამ შემთხვევაში ცოცხალ ადამიანებზე, მაგრამ ადამიანების სიცოცხლე რა თქმა უნდა უკრაინისთვის ძვირფასია და ამიტომ ის რამდენ ხანს გაძლებს აი ამ უტიფარ ბრძოლაში რუსეთის წინააღმდეგ რა თქმა უნდა ძნელი სათქმელია რუსეთის შეუპოვარია ნახოთ ამ ყოველი დღე რაღაც ახალი მოაქვს მაგრამ გუშინდელმა ჯობდა გუშინდელ დღეს რაღაცაზე შეთანხმებული იყვნენ ცეცხლის შეწყვეტაზე მაგალითად რამდენად რეალური იყო თქვა და მისი საფუძველი რომ ცეცხლის შეწყვეტაზე პოლიტიკოს თანხმება როცა ამ დროს თვითონ მაკრონის განაც მოვისმინეთ საფრანგეთის პრეზიდენტისგან რომ ქონდა საუბარი ვლადიმერ პუტინთან თუმცა ვერ დაინახა იმის მსაუბარი რომ შეწყვეტილიყო ცეცხლი ბატონო მე ხლა ნუ მაგ ბუნებრივია პირველი პირები უფრო პასუხისმგებლიან განცხადებას აკეთებენ ბუნებრივია ესა პუტინი ცდილობს სწორედ დააშინოს დასავლეთი იმიტომ რომ ზელენსკი ვერ აშინებს ზელენსკის ვერ აშინებს და ზელენსკი პრინციპულია ჩანს ის კი არა და ამდენ ხანს არც კი თანხმდებოდა მოლაპარაკებებზე როცა ზელენსკი რამოდენიმეჯერ შეუთვალა პუტინს მოდი შევხვდეთო რა ქვია პესკოვმა მის პრეს დივანმა პუტინისამ დასინა კიდევაც რაზე უნდა ვილაპარაკოთ
და ამასობაში უკვე დაცდნენ დაილაპარაკეს. მეორე, უკვე სამი დღეა რუსეთის პოლიტიკოსების პირი მეტყველებიდან ამოვარდნილი რიტორიკიდან ამოვარდნილი სიტყვა დენაციფიკაცია. რაც ამ დღეს იყო ერთ-ერთი მთავარი მიზანი იყო. ხო და ესე იგი უკვე ესე იგი ხელისუფლების შესვლაზე აღარ ლაპარაკობენ. დენაციფიკაციის ესეთი აბსოლუტურად უტიფარი და ცინიკური ფორმულირება შეგულისხმებოდა ხელისუფლ ანუ ნაცისტების შეცვლა და გაშვება დენაციფიკაცია ესა ხო? რაც მოუვიდა გერმანიას და უნგრეთს როცა მეორე მსოფლიო ომის შემდეგ. უკვე გაქრეს ტერმინი. ანუ ისინი მიხვდნენ რომ უკრაინელი ხალხი იცავს თავის მთავრობას და მთავრობა იცავს უკრაინელ ხალხს. ესე უაღრესად პრინციპული წარმატება. და რა თქმა უნდა ამით არჩილდება მსხვერპლი. ეს სხვა საკითხია, მაგრამ წარმოთქო, მორალური პროტესტი უკვე გადავიდა უკრაინულ ხალხს იყო, მაგრამ კაფიო ცენტრი არის უკრაინულ ხალხში, იმიტომ რომ რუსი ოკუპანტი, რომელიც შეიძლება უკრაინულ ტერიტორიაზე, ეს საქართველოს ტერიტორიაც კი არა, ეს მათი მოძმე მონათესავე ხალხია. და თუ ქართველები კავკასიელებს თვლიან რაღაც ველურ ხალხად რაღაცად, ის თვითონ მთელი ცხოვრება რუსს ზდიან იმ განცდაში, რომ ბელორუსი, უკრაინელი და რუსი ერთი დიდი ნაციის ნაწილია. დღემდე პუტინი ამ სისულელეს დღემდე იმეორებს. თუ ერთი ნაციის ნაწილია, როგორ მიშვებ შენ მე ოკუპანტად ჩემი ხალხის წინააღმდეგ? უკვე ეს ფორმულა შემოუშელებდა, შემოუტრიალდა უკვე და დედას, რომელსაც ჩაუსვენებენ შვილს, რომელიც დაიღუპა უკრაინაში, შვილს ვერ კი დაიტირებს ნორმალურად, რა უნდა და შენ შვილს ქვია უკრაინაში, რომელიც არ დასხმია თავს, ქვია რუსეთს, როგორც გერმანია დაესხა, როგორც ამართლებდნენ რაღაცა, არა? არამედ საბაბიც კი არ არსებობს, რომ დედამ თქვა, რომ ჩემი შვილი უსამართლოდ მოკლეს და გმირულა არ მოკვდა, აღარ მოკვდებიან მათი შვილები გმირულად, იმიტომ რომ მოკვდნენ როგორც ოკუპანტები. და ეს რა თქმა უნდა ძალიან სერიოზული გამოწვევა რუსეთისთვის, მორალური დემორალიზაცია რუსეთში და მორალური პრატესობა უკრაინაში. რა თქმა უნდა, ძალიან დიდი რესურსებია, მაგრამ არა ისევ და ისევ ადამიანებს სიცოცხლე თაჟიროს უფრო მნიშვნელოვანი და ამიტომ აქ რა თქმა უნდა დიდი დილემა აქვს უკრაინის ხელისუფლებას. აი ამაზე თვლის სწორედ რუსეთი, რომ უნდა საფრთხის ქვეშ დააყენოს ფიზიკური არსებობა უკვე უკრაინის ხალხის, უკვე სახელმწიფოებრიობაზე კი არა ლაპარაკი. არმეთ ხალხზე ლაპარაკი, რომ შეიძლება სერიოზული ფიზიკური დარტყმა მიიღოს და ანუ განადგურების ტოლფასი და რა თქმა უნდა გენოციდის მიმართულებებზეა ლაპარაკი, რაც რა თქმა უნდა მე მგონი იმედია რომ საკმაოდაა. როდესაც ამ დღეების განმავლობაში როდესაც საუბრობთ როგორ უნდა შეჩერდეს რუსეთი, საკმაოდ ესე თქვა ეფექტური გზა აღმოჩნდა სანქციების შემოღება, რაც უკვე რამოდენიმე დღეში ძალიან ძიმე შედეგები გამოიწვია რუსეთში, რომელსაც სამწუხაროდ თუ საბნიერო დავრიცით თქვენი შეფასება მაინტერესებს. საქართველოს არ შეუერთდა ამ სანქციებს, ალბათ გეცადინებათ ირაკის ღარიბაშვილის განცხადებას, რომელსაც ასეთა სხვადასხვაობა მოხდა. აი მაინტერესებს იმის გათვალისწინებით, რა განცხადებებიც გაკეთდა საქართველოში ამ სანქციებთან დაკავშირებით. არსებობდა თუ არა რეალურად საფრთხე საქართველოსთვის, თუ კი ის იმ კაც სანქციებს გაითვალისწინებდა და შეუერთდებოდა, რომლებიც დღემდე შემოიღდა ევროპის ქვეყნებმა, მათ შორის აზიის ქვეყნებმა, ზუსტად აღარ მახსოვს, თუმცა ამერიკაც შეუერთდა და საკმაოდ ლოვანი გადაწყვეტილებები იქნა მიღებული. როგორ ფიქრობთ, აი ამდენად შექმნა საფრთხეს სანქციებთან შეერთება საქართველოსთვის? არა, თუ მიუერთდით, მაგალითად, გაეროში გენერალური ასამბლეის რეზოლუციას რუსეთის წინააღმდეგ, სადაც კაფეოდა, რა თქმა უნდა, კაფეოდა დაგმობილი რუსეთის შეჭრა უკრაინაში და რა სხვა რამე. თუ შეუერთდით ჰააგაში, სასამართლო ჰააგის სასამართლოში ვართ ინიციატორები. კი არ მივესალმეთ, ინიციატორები ვართ, რათა რუსეთის წინააღმდეგ ჰააგამ დაიწყოს სასამართლო პროცესი. თუ მიუხედავად იმისა, რომ რუსეთს არ უნდა რომ ევროკავშირში გაწევრიანდეს უკრაინა და საქართველო, ჩვენ შეგვაქვს განაცხადი კანდიდატობის სტატუსის მოპოვებაზე. თუ აქეთკენ წავედით, ისატო არ გავაკეთეთ. აშკარად ჩანს, რომ ეს იყო რაღაც რუსული კარნახი და აბსოლუტურად, იმიტომ რომ საქართველოს არაფერი არ აქვს, სიმართლე გითხრათ, ისეთი რომ დააზიანოს რუსული ეკონომიკა თავის აქციებით. ამას უნდა ქონოდა მორალური დატვირთვა, რომ ჩვენ სოფლიოს ალეთა დავარ. რას აგზალა და ღვინო შეტანას აგზალა თუ რა? რა აბსურდ, რაზე არ რა რით დავაზიანებდით? ანუ ეს იყო პირველი ნაბიჯი რაღაცა, როგორც რუსეთს, როგორც პუტინს ეგონა, რომ უკრაინელი ხალხი თქვია დახვდებოდა, აღტაცებული და ბედნიერი და მიეგებებოდა რუსულ ჯარებს, ესე ეგონა ღარიბაშვილსაც, რომ ქართული ხალხი კმაყოფილი იქნებოდა ამით. ამიტომ ყველაფერი რაც მოხდა მერე, გაერო, ჰააგა, აი ყველაფერი მოხდა ქართული ხალხის, აი თქვენი თაობის, თქვენი ხალხის გამოსვლით ქუჩაში. მეც კი მიყავი, მაგრამ მე მიტინგებზე დავდივარ და პრობლემა არაა ჩემში, მე უკვე პრობლემა. მაგრამ აი ეს ახალგაზრდობა გამოვიდა და ახალგაზრდობა გააპროტესტა, ამიტომ რახტაცებული მე, რომ ესე თქვენ ხედავთ თქვენს მომავალს არა რუსეთთან. ესა ფრინვადე
ცხინვალი რეაქცია და ამის შემდეგ მოუწია დღეს ყოფილიყო ქვია ნუ და აშკარა ჩანს რომ მათ მოუწია უკან დახევა დიდი ხალისით არ შეიტანეს განაცხადი ევროკავშირში მესე მგონია და ასე შემდეგ ამიტომ არაფერი არ მოხდებოდა ეხლა უნდა რაღაცა თუ გავისიგზეგანოთ ერთი რამე უკრაინა ებძე ჩვენთვისაც ბელორუსიისთვის ასე სასაცილო ჟღერდეს ვიღაცისთვის რუსეთისთვისაც კი ებძე დღეს თუ რუსეთი მარცხდება Украинаში უნდა დამარცხდეს აუცილებლად. რუსეთში დაიწყება რეფორმები უფრო დემოკრატიზაციისაკენ. რამდენიხანს გაძლებს და ისე არ დაუბრუნდება თავის აგრესიულ პოლიტიკას ყოსაკითხია, მაგრამ რუსეთში ყოველგვარი ყოველი მარცხის შემდეგ, აი ყირიმის ომიდან მოყოლებული, ყოველთვის რეფორმებს იწვევდა რუსეთში, ბატონყმობის გაუქმება და ასე შემდეგ. ყოველ ასე იყო, როცა პირველი მსოფლიო ომის შემდეგ ეს დაიწყო, ასე ქვია, და ესა მოხდა ბურჟუაზული რევოლუცია, მე ბოლშევიკებმა მიითვისეს რაღაც. ანუ ყოველთვის რაღაცა ხდება რეფორმები, როცა დიდობში შედის რუსეთი და მეორე მსოფლიო ომში სტალინი იყდება და მე ახალი იწყება, სტალინიზმი კი არ ვრცელდება, რაღაც ლიბერალიზმი იწყება. მე ისე ბრუნდება ყველაფერი უკან, მაგრამ რაღაც მომენტებში ეს ხდება. ამიტომ ამან გამოიწვია, რა თქმა უნდა, უნდა გამოიწვიოს სერიოზული ცვლილებები და ამიტომ თქვენი კითხვაზე პასუხი, ჩვენ თუ ვართ უკრაინასა და უკრაინა იმარჯვებს, ვერანაირი რეაქცია და აგრესია რუსეთს ვერ იქნება და დამარცხებული იქნება. და თუ უკრაინა მარცხდება, ის ჩვენ მოგვალდება. ვის გონია რომ თუ უკრაინა მარცხდება და ჩვენ არ მივერთით სანქციებს რაღაცას გავჩუმდეთ, გავისუსეთ და ჩუმად-ჩუმად შევიპარებით ნატოში? ეს ხო არ მოხდება. რუსეთი ზუსტად იმას მოგთხოვს, რაც დამარცხებულ უკრაინას, უკრაინას ღმერთმა დაგვიპაროს. ეს მე არც კი მინდა მის დაშვება, მაგრამ იმ თავებში მინდა ჩავიხედო, ვინც აი ასე უყურებს აი ამ სიტუაციას. რო ჩვენ უკრაინა იმარჯვებს ნებისმიერ შემთხვევაში თუ კი რუსეთო გაყოშუაში და ნახევარი იყოს უკრაინა ნახევარი იყოს მაგალითად მარიონეტული რეჟიმი. ერთადერთი შემთხვევაში მარცხდება უკრაინა თუ რესურსები აღარ ეყობა და ზელენსკი მოუწევს კაპიტულაციას მოუწეროს ხელი. ანუ უარი თქოს ნატოზე, ევროკავშირზე ნეიტრალიტეტი აიღოს და ასე შემდეგ და მიიღოს უსულ კანონები და ასე შემდეგ. ანუ ამ შემთხვევაში მარცხდება. ამ შემთხვევაში მართლა მოგვიბრუნდება რუსეთი, მაგრამ რა ჩვენ გადაგვარჩეს რომ სანქციებს არ მივერთდით? ზღაპარია ეს ყველაფერი, ზღაპარი და ამიტომ ვინც ამას იცავს, ის არის აი მაინც ინსტრუქციებს ღებულობს მოსკოვიდან. მოსკოვს სანქციებზე არ მიერთება არის ერთადერთი მომენტია, რომ მოსკოვს უნდა და მსოფლიოსთვის ეჩვენებინა თავის ხალხისთვის. ხო ხედავთ ხალხო, ქართულ თავს ამოვარტყეთ 2008 წელს და დღეს როგორი ისინი არიან, რა ქვია, აბრეშუმის ხალხნი არიან, ხო? აი ერთხელ შეფასებაც მოყვა ამ ყველაფერს, რომ საქართველოს გამოჯამრთელდა. ხო, აი ხო. ჩეჩენი აიღე, ჩეჩნის მაგალითი აიღე, მებრძოლი ხალხი, მეომარი ხალხი, რომელიც ასე ორი ომი წინაგამდე ომში გაუძლო რუსეთს აგრესია, სა დღეს როგორი ქცევია, ნახეთ, ოკუპანტების რიგებში არიან და აი ანუ რუსეთი რომელიც იმარჯვებს, ის არ პატიობს არავის არაფერს. და ჩვენ მოგვიწევს ყველაფერზე უარის თქმა და გადალაგება. ამიტომ შანსები არსებობს 2000-ს თუ უკრაინა იქვია მარცხდება და დარწმუნებული არ დამარცხდება. მაგრამ ვინც ამის წინააღმდეგია, რისი იმედია ეს მაინტერესებს უფრო. მას არ პრიმედია ეს დარწმუნებულები არიან, რომ რუსეთი შემოვა ჩვენში და ჩვენ გახდეთ რუსეთის გუბერნია. აი ეს უნდა თამაში. იმის გათვალისწინებით, რომ ევროკავშირში შევიტანეთ ეს განაცხადი, მოვაწერეთ დოკუმენტზე ხელი და ვითხოვთ ევროკავშირის წევრობას. და ამ დროს არ უერთდებით პუტინის რუსეთის წინააღმდეგ დაწესებულ სანქციებს. აი თქვენი აზრით, როგორ ჩანს ეს ევროპიდან და თუნდაც ამერიკიდან? რამდენად ასე თქვა იქნება მზაბან, რამდენად გვექნება შანსები იმ ფონზე, როდესაც არ უერთდებით იმ მნიშვნელოვან სანქციებს, რომლებსაც ევროპის ფაქტობრივად ყველა ქვეყანა უერთდება და არის ერთ აზრზე. სანქციებმა გაიარა უკვე, სანქციებზე მიიღო პასუხი საქართველოს ხელისუფლებამ ქართული ხალხისაგან, თქვენგან პირველ რიგში ახალგაზრდებისაგან. სანქციებში დამარცხდა თავრობა, სანქციებში დამარცხდა ქართული ოცნება, მაგრამ გამოიმარჯვა ქართულმა საზოგადოებამ. იმიტომ რომ არავინ არ გამოსულა ქუჩაში, ვინც დაიცავდა ქართული ოცნების პოზიციებს, ხო? აშკარა, ამიტომ იდეა რომ ეს საქართველოს ეროვნულ ინტერესებს ეწინააღმდეგება ჩამოიშალა, იმიტომ რომ ეს არ იყო საქართველოს ეროვნული ინტერესები არ მიერთებოდეთ სანქციებს. მაგრამ ვიდრე საქართველო რიტორიკის დონეზე მაინც, განცხადებების დონეზე მაინც, ის მუდმივად ლაპარაკობს პროდასალურ კურსზე, ამიტომ დასავლეთის თვალში, როგორც თქვენ კითხვაში დასვით, ჩვენ ყოველთვის მათთვის მისაღები ვიქნებით. ვიდრე რიტორიკიდან არ გადაუხვევთ მაინც. რა ვიდრე აცხადებ, შენ უნდა შეესაბამებოდე. ამიტომ გონებია, შენ უაცხადებ დემოკრატია რო ხარ. სად არის სიტყვის თავისუფლება? სად არის მაგალითად სასამართლო რეფორმები და ასე შემდეგ, არა? ამიტომ გვედავებია სასამართლო რეფორმებზე, იქ სახელმწიფო ინსპექტორზე და ასე შემდეგ. რატო? იმიტომ რომ შენ ამბობო, შენ აქეთკენ მოდიხარ. როცა ამბობო სიტყვაზე, რომ როცა ვაბო ახალციხეში მოვდივარ, ტელეფონით გეუბნები და ამიტომ აღმოჩნდება მე დივარ თელავში,
ხო გაგიკუნდება რა, რატო მოტყუებდი? შენი რიტორიკა ახალციხეა და სინამდვილეში თელავში ხარ, ხო? ანუ ჩვენ აი ეს მომენტია, დასავლეთი ყოველთვის ცდილობს სიტყვაში გამოგვიჭიროს. ხარ დემოკრატი? იყავი დემოკრატი. აი ამიტომ იყო ძალიან სერიოზული სანქციური რეაქცია იყო. როგორც კი შევიწერეთ ერთმა დეპუტატმა ევროკავშირს თქვა რომ, ა, გინდათ ევროპა? ძალიან კარგი, მართი იყავით, მოიქეცით ევროპელებივით. ანუ ჩვენ ხდებით ჩვენი განცხადების მძევალი, ძალიან კარგია. ძალიან კარგია. ხდებით და ჩვენ უნდა შევასრულოთ ჩვენი პირობები. სიმართლე რომ თქვათ, ეს კანდიდატის სტატუსი არ არის უფრო სიმბოლურია. ის არაფერს არავის არ ამალდებოდა. პროცესი უნდა იყოს 2009-2009. არამედ ჩვენს მიმართ, არამედ უკრაინის მიმართ, ყველას მიმართ. შეიძლება წლები 40 წელია თურქეთი არის კანდიდატი, 40 წელი. და სიმართლე გითხრათ, თუ ჩვენ უკრაინა, მოლდოვა დავიწყეთ აღმართულებით მუშაობა და ვინაიდან უკრაინაც თურქეთიც და მოლდოვაც და ჩვენც ვართ შავი ზღვის აუზი, არ გამოურიცხარო, არ გამოურიცხარო, თურქეთსაც კი წაადგეს ჩვენი ესეთი სტატუსები და მე მაინც გონია რომ თუ თურქეთის მიმართაც დაიწყება რაღაც პროცესები, განახლდება და მიმდინარეობს როგორც შეჩერებულივითა, შენერებულია. მაშინ წარმოიდგინეთ უცებ ედგვაშა შავი ზღვის 3-4 სახელმწიფო ედგვაშა შეიძლება გახდეს ევროკავშირის წევრი თუ არა პროცესი. უკრაინა, მოლდოვა, საქართველო, თურქეთი. ეს ამხელ თავდაზამცემი მომენტი იქნება რუსეთისათვის, არა? ამიტომ წარ კარგია რომ შევიტანეთ, ეს არის სიმბოლური, მაგრამ სიმბოლურზე მეტი არის ის, რომ ჩვენ გავხდით მძევალი ამ გადაწყვეტილებისა. მაგრამ ქართულებში დაახლოებით წარმოუდგენა მაქვს მე, რომ იმათ იცი რომ გაიწელება დრო, რატო უნდათ მაგათ 24 წელს შეეტანათ განაცხადი? იმიტომ 24 არჩევნებია საპარლამენტო და მათ ეს კი ევროპის ის კი აკეთებდნენ და ევროპული არჩევანისთვის. წინასაარჩევნო კამპანიისთვის აკეთებდნენ. ამასობაში ეს ორი წელი იქნებოდა 22-23 წელი, ხო არის თუ რომ იქნებოდა რა? იქნებოდა რა? იქნებოდა დაარღვევდნენ წესებს, კანონებს, კონსტიტუციას, გადაგდება, გამოგდები, გაგრძელდებოდა არადემოკრატიულ ნაბიჯები და 24 წელს უცებ გახდებოდნენ დემოკრატიულები. და აი ჩვენ ევროპაში შეგვაქვს განაცხადი, ნახე ჩვენ ამაგრები ვარ, წინასაარჩევნო კამპანიის ნაწილი იქნებოდა. ეხლა უკრაინამ ჩვენს ხელისუფლებას ჩაუგდო კოუზი დასარში. შეიტანა რა განაცხადი, ჩვენ რა უნდა ახალ გაკეთებიდა? ან არ შეგვაქვს და ბაში ატვარში გაგდა, შეიძლება და ხალხი ქუჩაში გამოვიდა, ახალგაზრდები ქუჩაში გამოვიდნენ, ახალგაზრდებს თო დიდი ენერგია არ არსებობს დედამიწის ზურგზე. თუ ახალგაზრდა ქუჩაში გამოდის არაპოლიტიზირებული და მას არ აქვს პოლიტიკური ლოზუნგი, რომ მე მინდა მოვიდე ხელისუფლებაში, რომ ჩამოგაგდო, არამედ გააკეთეს და ეს, თორსა გავალებს. კი, გეუბნება, მე მოვალ, გავალებს, რომ გააკეთეს და ეს იძულებული ხარ შედაემორჩილო ახალგაზრდულ ენერგიას. და ამიტომ ისინი იძულებული იყო, ეს არის ყო მათი ბედნიერების წუთები დაწუნებული ვარ, სამწუხარო საუბედუროდ. ეს იყო მათი უბედურების წუთები, როცა მათ მოუწიათ წინასაარჩევნო კამპანიისთვის სერიოზული, კარგად სუყე ლუკმა გადადებული გვერდზე ეხლა მოეტანათ. და ეხლა უკვე თუ განაცხადი შეტანილი გაქვს, შემდეგი რომცა დააყმა ყოფილიო ბევრი რაღაცეები, მაგრამ არც იქნება 2 წელიწადში სერიოზული ძვრები არ იქნება, ნუ რა სამიცნობი. მაგრამ რაგი განაცხადი შეტანილი გაქვს, ყველა ჩვენი არადემოკრატიული ნაბიჯი იქნება უკვე კავშირში აი ამ განაცხადთან. ამიტომ მე მიხარია რომ ჩვენ შეგვაქვს თუნგიდეს ყალბი იყოს და თუკი ცალყმა იყოს ცინიკური, მაგრამ მაინც მიხარია, იმიტომ რომ ნებისმიერ ნაბიჯო ჩვენ მე თქვენ არ ვიცით ყველა ლაუკა შე რომ შეიტანე განაცხადი, ეს შესაბამება შენი განაცხადის იმას სულისკვეთებას. ამიტომ ძალიან კარგია რომ ჩვენ ვაიძულოთ ხელისუფლებაში გაეკეთეს ნაბიჯი, გადაადგეს ნაბიჯი. ბატონო ბატაი, სამოქალაქო აქტივიზმზე საუბრობთ და მინდა გითხრათ, აი ამ მოვლენების პარალელურად საკმაოდ გაიზარდა რუსეთიდან შემომავალი რუსეთის მოქალაქეების რიცხვი. Telegram არხებზე 10,000-ობით ადამიანი წევრიანდება ჯგუფებში, სადაც კითხულობენ, როგორ უნდა ჩამოვიდნენ საქართველოში, როგორ უნდა დასახლდნენ აქ, ან როგორ უნდა დატოვონ ქვეყანა. და ამის პარალელურად ძალიან შეიქმნა პეტიცია სოციალურ ქსელებშიც ავრცელებს სხვადასხვა ჯგუფები, რომ დაწესდეს რაიმე შეზღუდვა რუსეთის მოქალაქეების ასეთ დიდი რაოდენობით შემოდინებაზე და ამან ძალიან საკმაოდ დიდი ასთა სხვადასხვაობაც გამოიწვია. ზოგადად როგორ ფიქრობთ, აი რა იქნება ამ სიტუაციაში გამართლებული ან ოპტიმალური ნაბიჯი როგორც ქვეყნის? უნდა იყოს კარი ღია ყველასთვის, ვინც ამჟამად რუსეთიდან შემოდის, თუ არსებობს რაიმე რეგულაცია ან სიტუაციის კონტროლის ან დასტაბილურების საბუთს? როგორ ფიქრობთ, რა შეიძლება ამ შემთხვევაში მოიმოქმედოს მთავრობა? რეგულაცია ახლა როგორ უნდა ვაშო ხელახლა უნდა მივიღოთ აღარც რეგულაცია, იმიტომ რომ ჩვენ არ უიზო რეჟიმის გაოქმებაზე იყო მაგალითად საუბარი. ჩვენ გვაქვს უიზო რეჟიმი რუსეთთან და ეს რა თქმა უნდა არ იქნებოდა სწორი, იმიტომ რომ ეს ხალხი მის მოდის 90% შემთხვევაში გაურბიან რუსი პუტინის რეჟიმს, რასაც ჩვენ ვებძვით. ეს ხალხი ძებძოდა და დღეს მათ დევნიან. და მთელი ჩვენი ქრისტიანული თუ ისლამური თუ მშობლობა რა, მთელი ეს ქვია ხალხთა შუახვის პირული
ღირებულებით ფილოსოფიური, რელიგიური ღირებულებები გვავალდებულებს ჩვენ გაჭირებაში მყოფ ადამიანს დავეხმაროთ. თანაც თორსა ჩვენ ღირებულ ჩვენ ვიცით რა ღირთ მათ. მათ ებძვის რუსული იმპერიალიზმი, პუტინიზმი და ჩოგო ჩვენ. და შესაბამისად ჩვენ ერთი პოზიციები ვართ ეს ის ხალხია, თითოეულ ხალხია, რა კონტექსტ საქართველოსი არსებობს მოსაზრება თითქოს პუტინი არის თითოეულ ადამიანი და მისი მოკრები და დანარჩენი მთელი რუსეთი წყინვალია. მე სამწუხაროდ სხვანაირად ვთვლი და უწესი რაღაცობაც მე მამის გამო მაკრიტიკებ. მე მგონია ინფორმაციული ვაკუუმის შეიქმნა რუსეთში ძალიან მნიშვნელოვანი დამოკიდებელი მედიები დაიხურა და ფაქტობრივად მოსამართლე. ეს ხალხი მოდის, გამოდის, ანუ ჩვენ მე მათ უნდა გავუწიოთ მეგობრობის ხელი, უნდა მივიღოთ თანაც ბევრი მოდის არა საქართველოს, არა საქართველოს აკი იოლია შემოსვლა, მაგრამ საქართველოს გასვლა სხვაგან, ნუ დავეხმაროთ ამაში და ჩაითოს უნდა აკადემიკოს საერთაშორისო ინსტიტუტები. მაგრამ ბუნებრივია, მათ შეიძლება მოყვეს ვიღაცა სხვა კატეგორიის ადამიანები. ეხლა რაკი ამდენი დაიძრა, მე ეჭვს არ ეპარებარო საქართველოს რაღაც ქსელი პრორუსული და ჩანს ტელევიზი, სხვადასხვა ტელევიზიებში, სხვადასხვა გამოსვლებში, ორგანიზაციებში. ისინი ამას უყურებენ საქართველოს ვითარებას და აწვდიან ინფორმაციას რუსეთს, თავის პატრონებს თქვათ ასე იქ. და ისინი შეიძლება მიიღონ გაწყვეტილება, რომ გამოუშვან ამ ალყასთან ერთად რაღაც გარკვეული თავისი ხალხი. ასე დენელებში შეხედება ახსოვს სექტორის შპიონაჟის საფრთხეს, ხო? დიახ. და რაღაცნაირად ამიტომ საჭიროა მეტი კონტროლი, მაგრამ როცა გუტკოვს არ უშვებდა, სობოლს არ უშვებდა, ქვია, რა ვიცი, ვინ იყო ეს რო იყო რა ქვია, ჟურნალისტი რო იყო, რო შემოუშვეს, არა? როცა ასეთი დამოკიდებულება ხელისუფლებას ბუნებრივად უცნაურია, ის უფრო მეტად შემოუშვებს სპიონებს და უფრო მეტად არ შემოუშვებს სამოქალაქო ღირებულებების მატარებელს. პოზნერს რო შემოუშვეს. ანუ ამ ფონზე, რა თქმა უნდა, საჭირო არის ფილტრი გარკვეულწილად, ვიცი, ამიტომ საჭირო ახალ ხალხთან მუშაობა, ვინ ჩამოდის. ბევრი მათგანი ძალიან სანდო ადამიანები არიან, მეც ვიცნობ მათ. წლები, აი მემორიალის ხალხი და სხვა ხალხი, წლებია მუშაობენ რუსეთის იმპერიალიზმის წინააღმდეგ. ამიტომ მე მგონია, რომ ამ ფონზე მათა მუშაობა საჭირო და დაგვეხმარონ ვინ არის. იმიტომ რომ თუ ხალ ადამიანს არასდროს ქონია არასამთავრობო ორგანიზაცია რუსეთში რეგისტრირებული არ იყო და აქ ჩამოდის და ამბობს რომ მე სავარ რა ქვია უფლებათა დამცველი ვარ, უნდა მაჩვენე ძმაო სად როდის იყავე შენ უფლებათა დამცველი, რა გეკეთებია, ვიზახმარები ხარ, თუ ნული გაქვს დაკაპირებ ამ გეკეთებას, აშკარად საეჭო უნდა იყოს ეს ყველაფერი და თუ დიდი ბექგრაუნდი გაქვს და მოდიხარ დიდი ისტორიით და დიდი ბიოგრაფიით, ბუნებრივია მე შენს გენდობი და შენ სიტყვასაც ვენდობი რომ მითხრა ვინ არის სხვა. ამიტომ საჭიროა სერიოზული მუშაობა, მაგრამ მე ვერ ხედავ შეიძლება უსაფრთხოება ესე ვამბობ, რომელიც სობოლს არ უშვებს და გუტკოვს არ უშვებს და პოზნერს უშვებს, მე არ ვენდობი ასეთ უსაფრთხოებას. ის რუსეთზე მუშაობს და არა საქართველოზე. რა თქმა უნდა, ეს საფრთხეები არსებობს, რამდენად ჩვენი სამსახურები მუშაობენ ეროვნული ინტერესების წინააღმდეგ, რომელიც გაგებაშიც არ აღარებაშული საერთოდ. აი ეს პრობლემა არის, რა თქმა უნდა. ბატონო ბატა, აი ბოლოს კერო წავიდე ჩვენი გადაცემის საკმაოდ რთული შეკითხვა მინდა დაგისვათ. აი ასეთ ვითარებაში, როდესაც ასეთი მძიმე ომი მიმდინარეობს, საკმაოდ რთულია პროგნოზების გაკეთება, ალბათ მით უმეტეს უფრო როდესაც ამ ომში რუსეთი არის ჩართული. თუ ხედავთ თქვა რაიმე პროგნოზის გაკეთება თუ შეიძლება, როგორ დასრულდება უკრაინა რუსეთის ეს კონფლიქტი, ომი რომელიც ახლა მიმდინარეობს და ზოგადად აი თუ დანებდება პუტინი, აი რა იქნება ბოლო, თუ შეიძლება ამისი ცირადით მაინც პროგნოზირება. ну ხო მე შემიძლია მხოლოდ ვქვია მსოფლიო ცივილიზაციის კონცეფციით და გამომდინარე თქო რომ ბოროტება ყოველთვის მარცხდება. ამის ყველაზე ბოლო მაგალითი იყო როგორც ჰიტლერიზმი, ნაცისტური გერმანია, ესე საბჭოთა კავშირი. და ჩამოიშალა. თავის თუ ვიღაცა ვერ ამარცხებს, თავის სიმძიმით იშლებიან. პუტინის უდიდეს დანაშაული არის არ არის პოლიტიკოსი. და მაგე ზღაპრები და რაღაც ფსევდოისტორიულ წიგნებში ამოიკითხა რუსეთის იდეა, რაც ნამდვილად ბუნებაში არ არსებობს უკვე დიდი ხანია. და რა თქმა უნდა ეს არის დასრულდა 1917 წელს, რუსა ბოლშევიკური რევოლუციამ დაასრულეს ყველაფერი. ეს მე სხვა ისტორია დაიწყო რუსეთის და მათ გონია რომ კიდე იმ რუსეთში არ არის რუსეთში. ამ ფონზე დასასრული იქნება საბოლოო ჯამში უკრაინის ხალხი გამოიმარჯვებს და თავისუფლების მოყოლი ხალხი გამოიმარჯვებს. ეს ჭეშმარიტება, ამას ვერანაირ გაექცევა. რა ფასი იქნება, როგორ რა ფასს გადაიხდის უკრაინის ხალხი და შეიძლება სხვების რუსეთმა გააფართოვა ექსპანსია? ეს სხვა საკითხია, მაგრამ მათი ბოლო არის რაღაც გიტლერის ბოლო რასაა. კიდევ მაგას შეგვიძლია თქვა, რომ ეს იქნება პუტინის დასასრულის გასაწყისი. კი, მე მგონი რომ იქ უკვე დაიწყო ესა. თავური ამიტომ ეს სანქციები არის ძალიან მნიშვნელოვანი. ეს ფანტასტიკური, აი კოკესპირული წვიმა რომაა და გარეთ ქუჩაში ვერ გახვალ.
და რა როცა მაშინ როცა გიყვარს ძალიან წვიმაში სიარული და ვერ გაყვანეთო ძალიან აი ასეთი კოკისპირული წვიმა არის სანქციებისა. მათ ვერ გა ვისინი ვერ გაუძლო ჩამოშლება მათი ეკონომიკა. ხალხმა უნდა დაიწყოს სწორედ წინააღმდეგობის გაწევა, რომ მიხვდნენ რა ფასად, როგორც გერმანელები მიხვდნენ რა ფასად დაუძლეთ მათ ჰიტლერიზმი 6 წელიწადში ჩამოიშალა. 39 წელს იყო წარმატებული სახელმწიფო და 45 წელს კიდე უკვე კატასტროფა იყო გერმანიაში. რა თქმა უნდა ეს გაგრძელდება, რა თქმა უნდა ხალხი დაიხოცება, ესაა ჩვენ ტრაგედია. შეიძლება გაგრძელდეს რამოდენიმე თვე. სანქციები უკვე დაიწყო მუშაობა, მაგრამ ეს ბაშად ვერ დაიწყებს. თავარზე მთავარია რუსეთის, უკრაინის ლეგიტიმურმა ხელისუფალმა მსოფლიოში ზელენსკიმ ხელი არ მოეწოროს, ქვია, კაპიტულაციას. თუ კაპიტულაციას აწერს ხელს, მაშინ მსოფლიო იტყვის, რომ შერიგდნენ. რუსეთი უკრაინა დანებდა და მაშინ მოუხსნიან ამ იმას, ქვია, სანქციებს. ამიტომ თუ ზელენსკი თუ კიდე მარტოლი ვობში გაიმყარა პოზიციები და რუსეთი ჩაეფლო და ჩაეფლო თავის ჭაობში, თავის ხაფანგში, რომელიც შევიდა და დაკარგა უამრავ უამრავ ადამიანთა იძულებული იქნება ხელი მოაწეროს რაღაც სამშვიდობო ხელშეკრულებას, რომელიც ცეცხლს შეწყვეტს, მაშინ მთელი მსოფლიოს ენერგია წავა აი ზელენსკის უკრაინისაკენ, დემოკრატ უკრაინისაკენ და რუსეთს წინამდე გაგრძელდება სანქციები. და თქო მომდა ეს უნდა იყოს ჩამოშლის. თუ ეს ვარიანტი იმუშავებს, მაშინ ერთი რამოდენიმე წელიწადია, 3-4 წელიწადი მაინც შეიძლება საჭირო ყველაზე მეტი და იმედი უფრო მალე მოხდება. ანუ არ არის ყველაზე მეტად ზარალდება უკრაინა და მათი მოსახლეობა, მაგრამ სამაგიეროდ მნიშვნელოვნად ზარალდება რუსული იმპერიალიზმი და იმედია საბოლოოდ და იქნება რუსი ხალხი ახლა მაინც მიხვდეს, რომ სტალინიზმი, პუტინიზმი არ ამართლებს სოფლიოში. არ არის 20-ე საუკუნეში ამის რო არ არის და რუსეთს უნდა გახდეს ნორმალური სახელმწიფო, თავის მეზობლებთან იყოს ნორმალური ურთიერთობა. არავინ არ ებრძვის რუსეთს. რუსეთი ებრძვის ხვებს. დაჩერდეს, დაწყნარდეს, დამშვიდდეს და ყველა იქნება ბედნიერი, თვითონაც იქნება ბედნიერი, ყველა იმ თანამშრომლებს რუსეთთან, ასეთ რუსეთთან და არავის არ აქვს პრეტენზია, რომ რუსები ცუდები არიან. ისინი როგორც იმპერიალისტები არიან ცუდები, თორემ როგორც ხალხი და როგორც კულტურა, როგორც ცივილიზაცია ნორმალურებიც კი არიან. მაგრამ დღეს ამაზე ლაპარაკის კი სირცხვილია, იმდენად, იმდენად სამარცხინო, იმდენად საშიდო მოჩადია, რა ქვია, ნაბიჯებს გავა. როგორც ჰიტლერის დროს გერმანიულ კულტურაზე ლაპარაკი შეუძლებელი იყო, იმდენად საშინელება ჩადიოდნენ, ესე დღეს შეუძლებელია რუსულ კულტურაზე და გაკოხისებებზე ლაპარაკიც კი. მადლობა ბატონო პატა, ჩვენს მაყურებელს შევახსენებთ, საუბრობდით რუსეთ-უკრაინის ომზე. ამ საკითხების ირგვლივ სასაუბროდ გვერთობოდა პოლიტოლოგი პატა ზაქარიაშვილი. კიდევ ერთხელ ძალიან დიდი მადლობა ბატონო. მადლობა თქვენ. ისა საინტერესო საუბრისთვის. ჩვენს მაყურებელს აქ შევახსენებ, შემოგვერთებით მოდენო კვირას ახალი თემით ნახოთ.